Ბოლო დროს საქართველოში ქართული სიმღერის პოპულარიზაციას დიდ ყურადღებას აქცევენ. ამის დასტურია არაერთი პროექტი. Მაგალითად, სიმღერის საერთაშორისო კონკურსი ოქროს მუზა საქართველოში მეორედ ჩატარდა, რომელიც სწორედ ზემოთ აღნიშნულ მიზანს და მოზარდების საერთაშორისო კონკურსებში მონაწილეობის ხელშეწყობას ემსახურება. მეორე ჯერ იმართება წელს, ეს გახლავთ სიმღერის საერთაშორისო ფესტივალი ოქროს მუზა, რომელიც დააფუძნა მერაბ ბერძენიშვილის კულტურის საერთაშორისო ცენტრმა. ეს მიზანი გახლავთ ის, რომ გამოავლინოს ახალგაზრდა მომღერლები, ნიჭიერი მომღერლები, ბავშვებიც მათ შორის და შემდეგ შევახვედროთ ისინი პროდიუსერებს, ეს უკვე ევროპაში. კონკურსის ფორმატი მოიცავს ორ ტურს. პირველ დღეს შემსრულებელი ქართულ სიმღერას ასრულებს, მეორე დღეს უცხოურს. კომპეტენტური ჟიურის მიერ კი მოზარდების შეფასება ხდება. ჟიურის წევრებს შორის არაერთი ცნობილი სახეც ვიხილეთ, რომლებიც თითოეულ მონაწილეს ინდივიდუალურად აფასებდნენ. რაც შეეხება კრიტერიუმები, ალბათ ეს ყველაფერი კომპლექსურად უნდა იყოს ბავშვი. ვიზუალობა, მონაცემები, ნუ პირველ რიგში ალბათ რა თქმა უნდა ყველაფერი მუსიკალურობაზე გაკეთდება, თუმცა ხა ყველაფერი კომპლექსში უნდა იყოს. სცენაზე როგორ დგას, რამდენად თავისუფალია, როგორ უჭირავს თავი. საკმაოდ რთულია, იცით, იმიტომ რომ რაღაცა პროფესიონალიზმი ალბათ იმაში გამოიხატება, რომ ახალგაზრდა მომღერალს რაღაცა პოტენციალი დაინახო, მისი შეიძლება ამჯერად მთლიანად არ გამოავლინოს თავი, მაგრამ აი ინტუიციით, გამოცდილებით უნდა აღმოაჩინო ის. კონკურსის პარტნიორია მალტაზე ქართული კულტურის ცენტრი ევროჯორჯია მალტა. ოქროს მუზა სწორედ მალტის რესპუბლიკაში დაფუძნდა, რომელიც ყოველწლიურად გამართება და მონაწილეობას მიიღებენ მოზარდები სხვადასხვა ქვეყნიდან. ფესტივალის ფარგლებში როგორც ახალი, ისე ძველი კონკურსანტებიც იღებენ მონაწილეობას და ახალ ბედებს თავიანთ გამოცდილებას უზიარებენ. მოგახსენებთ, რომ ეს ფესტივალი, რომელმაც უკვე საერთაშორისო სახე მიიღო, ესე ვთქვათ, ძალიან საპასუხისმგებლოა. ბავშვებს აძლევს რაღაც სტიმულს, რომ უფრო უკეთ იმღერონ და მოემზადონ. ფესტივალმა მოიცა პირველში გამოცდილება, ავიღე პირველი ადგილი. Ну, ეხლა მინდა, ვცდილობ, რომ ავიღო გრან-პრი, მაგრამ არ ვიცი რამდენად გამოვიმდა, საკმაოდ ძლიერი მონაწილეები არიან. ფესტივალში მეტომ დავაპირე მონაწილეობის მიღება, რომ წარმატებული მომღერალი გამოვიდე. დღეს მომზადებული მაქვს თბილისო. Гия Мачарашвилис. Уцхаури feeling good. გრან-პრის მფლობელი საერთაშორისო კულტურის ცენტრის ხელშეწყობით გამგზავრება კუნძულ მალტაზე. საერთაშორისო მუსიკალურ ბაზარზე გასვლაში კი ხელს ახალბედა მომღერლებს სწორედ აღნიშნული ფესტივალი აძლევს საშუალებას. ჩვენ კი ვიმედოვნებთ, რომ საქართველოს კიდევ არაერთხელ ასახელებენ.